რასაც ვაკვირდებით, მომხმარებელს უჩნდება კითხვა, რომელი ხის ფაქტურა შეარჩიოს თავის ავეჯში. და ამას რო კითხულობს, მე ეგრევე მიჩნდება კითხვა სივრცის შესახებ და დიზაინის შესახებ, თუ როგორ დიზაინში უნდათ გაკეთება და რატო. თუ გვაქვს, აი მაგალითისთვის რო ავიღოთ ეს ორი ფილა. ეს ერთი, რომელსაც ძალიან კარგად ეტყობა ხის ფაქტურა, კოჭი და მაგის მთლიანი ხის, ანუ უხეში ხის დამუშავება და მეორე ფილა, რომელიც არის სადა და ელეგანტური უფრო. ანუ ჩემი შეხედულებით, თუ გვაქვს პატარა სივრცე და ცოტა მკაცრი დიზაინი სამზარეულოში თუ სადაც იქნება, ჯობია ეს ავიღოთ, ცოტა მკაცრი და ელეგანტური იმისათვის, რომ არ გადაიტვირთოს, პატარა სივრცეში კარგად გამოჩნდეს ხის სტრუქტურა. მაშინ, როდესაც თუ გვაქვს დიდი სივრცე და ცოტა უფრო გაბედული დიზაინი, შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, რომ კარგად გამოჩნდეს. პატარა სივრცეში ეს გადატვირთავს და დაგვღლის. მაშინ, როდესაც დიდ სივრცეში ეს შეიძლება დაიკარგოს.